საქართველოს უნებასთან დაახლოებულ ბიზნესმენს გიგანტურ ცათამბრჯენზე კიდევ 12 სართულის დამატების უფლებას აძლევენ. გადაწყვეტილება თბილისის საკრებულომ დღეს უნდა მიიღოს. ნოშრემან ნამორაძემ, რომელიც ირაკლი ღარიბაშვილის ახლო მეგობარია, ცათამბრჯენს ვაკეში სპორტის უნივერსიტეტის ნაცვლად აშენებს. ეს თბილისის ყველაზე მაღალი შენობაა. რატომ ეჩქარება ყველაფრის მოსწრება 26 ოქტომბრამდე? ამ თემაზე განცხადებას საკრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატები აკეთებენ. ჩვენ ამ განცხადებას პირდაპირ ეთავაზებთ. ყველაზე კორუმპირებული მერი კალაძე აგრძელებს ჩვენს ქალაქში ურბანულ გენოციდს და იქ ადრე სადაც იყო სპორტის უნივერსიტეტი, თქვენ ხედავთ რა მდგომარეობა არის. ამ ტერიტორიაზე გაიცა 47 სართულიანი ცათამბჯენის მშენებლობის ნებართვა ღარიბაშვილთან დაახლოებულ ბიზნესმენ ნამორაძეზე და ახლა დამატებით გამოიყენეს აგვისტო და შედარებით მშვიდი პერიოდი იმისთვის, რომ კიდევ 12 სართული დაუმატონ აი ამ სამშენებლო სინდიკატს, რომელიც ანადგურებს ჩვენ ქალაქს და შეუძლებელს ხდის აქ ცხოვრებას. ეს არის ურბანული სატრანსპორტო თვალსაზრისით ყველანაირად გაუმართლებელი გადაწყვეტილება, ვინაიდან აი აქ 60 სართულიანი ცათამბჯენის მშენებლობა და დამატებით კიდევ 20000 კვადრატული მეტრის დაშენება ამ ტერიტორიაზე გამოიწვევს სატრანსპორტო კოლაფსის გაღრმავებას და უმძიმეს მდგომარეობაში მყოფი ქალაქის კიდევ უფრო სავალალო სიტუაციაში ჩაგდებას. ამას აკეთებს ქართული ოცნება, რომელიც არის მოსწრებაზე. ჩვენი ქალაქიდან ფულის ამოღებას ჩქარობენ არჩევნებამდე, იმიტომ რომ იციან, რომ არჩევნების შემდეგ დასრულდება ეს გენოციდი, მაგრამ კარგად უნდა იცოდნენ, რომ არჩევნების შემდეგ შეჩერდება ყველა ასეთი კორუფციული პროექტი, სადაც ეს ადამიანები ყველანი ერთად, კალაძეები, ივანიშვილები, ღარიბაშვილები და მათთან დაახლოებული ბიზნესმენები ცდილობენ ჩვენი ქალაქის დამახინჯებას. დღეს ასევე განიხილება საკრებულოში იპოდრომის ტერიტორიის პროექტი, სადაც 77 სართულიანი 6 ცათამბჯენი უნდა ჩაიდგას და განადგურდეს ამ ქალაქის ერთ-ერთი უკანასკნელი მწვანე სივრცე და ასევე დამატებით რამდენიმე 1000 კვადრატული მეტრის დამატებით კოეფიციენტები იქნა გაყიდული მხოლოდ დღევანდელ სხდომაზე, რაც არის ისედაც სავალალო მდგომარეობაში მყოფი ქალაქისთვის კიდევ ერთი უმძიმესი დარტყმა. ჩვენ კოალიცია ძლიერი საქართველო ვაპროტესტებთ ამ ყველაფერს, ვეწინააღმდეგებით ამ ურბანულ გენოციდს და ჩვენი ქალაქის დამახინჯებას და გამოვიყენებთ აბსოლუტურად ყველა ბერკეთს იმისთვის, რომ შევაჩეროთ ქალაქის მაოხრებელი ამ ადამიანების ეს ნაბიჯები, რომელიც გვართმევს ქალაქს, ამ ქალაქს ართმევს ფიზკულტურის ინსტიტუტს და სპორტის უნივერსიტეტს, რომელიც აქ იყო და ამ ტერიტორიის მეოთხედზე გადადის ეს სპორტის უნივერსიტეტი და აქ უნდა გათავსდეს უზარმაზარი ცათამბჯენი. ეს საბაბუაძე იყო, როგორც მოისმინეთ, ქართული ოცნება წინასაარჩევნო სამშენებლო ნებართვებს გასცემს.